საქართველოს ბიზნეს ასოციაცია წევრ კომპანიებში სამუშაო ვიზიტებს განაგრძობს და ამჯერად BH-ის წარმომადგენლები მძიმე მრეწველობის ლიდერს და საკაბელო პროდუქციის ერთ-ერთ უმსხვილეს მწარმოებელს საქკაბელს ესტუმრნენ. როგორ ვითარდება ადგილობრივი ინდუსტრია, რა როლი აქვს ევროპულ სტანდარტებს საექსპორტო ბაზრების ათვისებაში და რა დამატებით შესაძლებლობებს უქმნის ბიზნესს ქვეყნის მთავარი ეკონომიკური გაერთიანების წევრობა, დეტალებს მოგიყვებით ლიკა მეკუთვნიშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტიდან. ნებისმიერი განვითარებული ეკონომიკის საყრდენი ძლიერი ადგილობრივი წარმოებაა. ქართული მძიმე მრეწველობის ისტორიაში საქკაბელმა პირველი და უმსხვილესი მწარმოებლის სტატუსი ჯერ კიდევ 1958 წელს დაიმკვიდრა. თითქმის 7 ათწლეულის განმავლობაში დაგროვილი საწარმოო გამოცდილებით დღეს კომპანია 300-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს და 2000-მდე სპეციფიკაციის პროდუქციას ქმნის. საწარმოო ხაზი სრულად ფარავს საცხოვრებელ, კომერციულ, სამრეწველო, ინფრასტრუქტურულ და რთულ ენერგეტიკულ მიმართულებებს. ასეთი მასშტაბის ოპერაციების მართვისა და შემდგომი განვითარებისთვის კი კრიტიკულად მნიშვნელოვანია ის მყარი ინსტიტუციური ზურგი და სინერგია, რასაც საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრობა უზრუნველყოფს. ეს არ იყო ცარელი ადგილი, ეს იყო ადგილი, სადაც 50-60 წლის წინ წარმოება არსებობდა და ეს ტრადიცია გრძელდება, ანუ ტრადიციაზე დაფუძნებული საწარმოა თავისი უზარმაზარი ისტორიით. მეორე ცხადია ის არის, რომ ის რაც 50 წლის წინ იწარმოებოდა ბაზარზე, დღეს სხვა მოთხოვნებია, სხვა სტანდარტებია. შესაბამისად, კომპანია მუდმივად, საწარმო მუდმივად გადის განახლებას, ფართოვდება, ახალი ცეხები ემატება და რაც მთავარია, პროდუქცია გადის ევროკავშირის ბაზარზე. ბიზნეს ასოციაცია დაგვეხმარა, როდესაც ევროპულ სტანდარტებზე განვაცხადებთ მზაობა და დაგვიდგა გვერდით ეკონომიკის სამინისტრომაც მიიღო გარკვეული რეგულაციები, რომლის მიხედვითაც დღეს უკვე საქართველოში უსაფრთხო ევროპული კაბელი იწარმოება კიდევაც და იყიდება კიდევაც. ანუ ბაზარზე ზედამხედველობამ და ბიზნეს ასოციაციამ ეს დიდი წვლილი შეიტანა საქართველოს ამ კუთხით განვითარების გზაზე. საწარმოო სიმძლავრეების ზრდის პარალელურად კომპანიის სტრატეგიულ მიმართულებად ფართო სადისტრიბუციო ქსელის განვითარება იქცა. ამჟამად ბრენდი საქართველოს მასშტაბით 9 სპეციალიზებული მაღაზიით ოპერირებს და ბაზარს ელექტროპროდუქციის სრულ სპექტრს თავაზობს. ლოკალური წარმოების გაძლიერებასთან ერთად კომპანიის ბაზარზე პოზიციონირებას საერთაშორისო პარტნიორობაც ამყარებს. 2013 წლიდან საქკაბელი ფრანგული გიგანტის Schneider Electric-ის ოფიციალური წარმომადგენელია, რაც ქართველ მომხმარებელს უმაღლესი კლასის ელექტროფურნიტურაზე პირდაპირ წვდომას აძლევს. საკმაოდ რთული გზა გავიარეთ, თვითონ სერტიფიცირების გზა, რამოდენიმე წელი მოვუნდით ამას, როგორც ქარხნის, ასევე თვითონ პროდუქციის სერტიფიცირებას. ეს არ არის ის პროცესი, რომ ერთხელ გავიარეთ და დამთავრდა. ეს პროცესი მუდმივად განგრძობადია და რომელ ქვეყანაშიდაც შევდივართ, იმ ქვეყნის სპეციფიურობიდან გამომდინარე ვამატებთ იმ სტანდარტს, რომელიც სჭირდება იმ ქვეყანას. როდესაც მომხმარებლიდან არ შემოგდის პრეტენზია, ეს არის ყველაზე დიდი ხარისხი. ასევე კიდე, როდესაც კმაყოფილების წერილს მიიღებ უცხოელი პარტნიორისგან, გინდა ადგილობრივი პარტნიორისგან, რომელიც არაერთი გვაქვს მიღებული. ყველა ვინც იცის ექსპორტი, ვისაც შეხება ქონია, ეს არის ყველაზე რთული ბაზარი სტანდარტების და თუ აკმაყოფილებ ამ სტანდარტებს და გადიხარ ევროკავშირის ბაზარზე, ნიშნავს, რომ შენ ხარ უმაღლესი კატეგორიის საწარმო და შესაბამისად, რომ მოიპოვე ეს უფლება, ეს არის წლები და წლებიც გჭირდება შენ შესაბამისი ლაბორატორიული დასკვნები, სერტიფიკატები და ასე შემდეგ. საწარმომ ეს პროცესი გაიარა და არის ძალიან მცირე იმ საწარმოთა შორის, რომელსაც შეუძლია თქვას ამაყად, რომ ევროკავშირის ბაზარზე მისი პროდუქცია იყიდება დღეს. კომპანიაში ამბობენ, რომ გლობალურ ბრენდებთან პარტნიორობა და ბაზრის ლიდერობა ხარისხის უმკაცრეს კონტროლს მოითხოვს. სწორედ ამიტომ 2018 წლიდან საქკაბელის საწარმოში აკრედიტებული ლაბორატორია ფუნქციონირებს, რომელიც ევროპული LVD დირექტივისა და CPR რეგულაციის სრული დაცვით მუშაობს. შიდა საოპერაციო სიზუსტემ განაპირობა ისიც, რომ საქკაბელის პროდუქციას CE მარკირება მიენიჭა. ეს არის უტყუარი დასტური, რომ ქართული კაბელი ევროპულ უსაფრთხოებისა და გარემოს დაცვით სტანდარტებს სრულად აკმაყოფილებს. შემოდის ახალი ტექნოლოგიები, ვითარდება ენერგეტიკა და შემოდის ახალი ტიპის კაბელებიც, რომელსაც ჩვენ საკმაოდ აქტიურად ვითვისებთ. შესაბამისად ახალი დანალგარებიც შემოგდის და მაგალითისთვის ახლა თანამედროვე თემაა სოლარ კაბელები, რომელიც ჩვენ წარმატებით ავითვისეთ და ავიღეთ მასზე გერმანული სერტიფიკატები. რომელსაც სადღაც ერთი 6 თვე მოვუნდით მის აღებას, იმიტომ რომ ცალკე ამ კაბელზე კეთდება გამოცდა და ამას გვაქვს როგორც ჩეხეთის, ასევე გერმანიის სერტიფიკატი ამ კაბელზე. ევროპული სტანდარტების დანერგვამ ქართულ ბრენდს გლობალურ ბაზარზე თავისუფალი ვაჭრობის კარი გაუხსნა. 2010 წლიდან დაწყებული ექსპორტის დინამიკა დღეს უკვე სამ კონტინენტს და ისეთ ქვეყნებს ფარავს, როგორებიცაა სლოვაკეთი, ჩეხეთი, სამხრეთ ამერიკა, ისრაელი, ყაზახეთი და სომხეთი. ლოკალური ინდუსტრიიდან საერთაშორისო მოთამაშედ ტრანსფორმაციის პროცესში კი საქართველოს ბიზნეს ასოციაცია კომპანიის მთავარი სტრატეგიული საყრდენია. ბიზნეს ინტერესების მყარი ლობირება და ერთობლივი მუშაობა ის მთავარი ბერკეტია, რომელიც ქვეყანაში მძიმე მრეწველობის უწყვეტ განვითარებას განაპირობებს.